შემეპასუხა. რას იზამ? გაზრდა აკლია. დედმამა ბლეყვე. და ბაბუამისი თვალებში შესციცინებს რა მოუნდება და რა არ მოუნდება. არა უშავს ნატრული. შენ მაგას მოარჯულებ შენ ჭკუაზე. შემოვიდეს ერთი ოჯახში და მერე მე ვიცი. ბაბა, რა ოჯახი, რა შემოვიდეს, სად არის კაცო ეს ბიჭი, დედაშვილო მაქსიმე სადაა? დაურეკე გოგო. რანაირად დაურეკო, ხა საჭესთან ზურო, შენ თვითონ დაურეკე. მომეცი. არა მაქვს თავი. და? გათიშული აქვს. არა, ეგ მე მგონი ვიღაც მესამესთან არის წაბოდიალებული რა. დედა. ვის დაემსგავსა ასეთი კაზანოვა? მამამისი 4 წელიწადი ბლუყუნებდა, რომ ნატრული გაყოლოდა ცოლად. რა 4 წელი ქალო, რა მოიგონე ეხლა? 3 ცოტაა? რა სამი, რას მოდავ კაცო? დავინახე თუ არა, შემიყვარდა. ვაწვალებდი. აწვალებდა, გამოიგონა ახლა რაღაცა. აი მე ხა არ იჩხუბოთ იცოდე, ისედაც თავი მისკდება რა. გავყოლოდი, გელოდის. რა გვარი იყო? მაკალათია. ო, მაკალათია. გოგო. აბედა რომ ირიგებდა არ გახსოვს. გვახსოვს კი. სამი რესტორანი აქვს მოსკოვში. ცოცხალია. არც გამელოდდა. შტერები ვიყავით მაშინ ჩვენ ნატრული შტერები ვიყავით, თორე გარიგებული საქმე რომ უშაობს უფრო არ იცი? კი. ეგრეა ეგ. იცინე შენ ხო იცინე ნატო კაკაჩია? ხო და სახლში რომ იხვალ, შენ ბრიყბარს გაუცინე მასზე. მე ძალიან მომწონს ჩემი ხვარი რა. ხო და არსად დაგეკარგოს წინ იყურე.